სოფელ ჩხარში მცირე კონტინგენტიანი 60 ბავშვზე გათვლილი არასრული საშუალო სკოლა შენდება. მშენებლობას მუნიციპალური განვითარების ფონდი 1.92 მილიონ ლარზე მეტით აფინანსებს. სამუშაოებს კი შეპესე ჯავა ახორციელებს. თერჯოლაში მუნიციპალური განვითარების ფონდიდან კიდევ ერთი ზედა საზანოს საჯარო სკოლის მეორე კორპუსი შენდება, რაზეც 1.124 მილიონ ლარი დაიხარჯება. ორივე სკოლა მიმდინარე წლის დეკემბერში დასრულდება. აღსანიშნავია, რომ თერჯოლაში მოქმედი 24 სკოლიდან 3 ახალი სკოლა შენდება, 14-ს კი რეაბილიტაცია უტარდება.